როგორც კი ადვოკატი შემოვიდა მეორე დღეს, თუ იგივე დღე იყო, მეთქი დედაჩემს რა ჭირს რა და რა იციო, ვინმემ რამე გითხრაო და მეთქი თურმე მიმალავენ და არ მეუნებიან და წარმოდგენა არა მაქვს რა და რა ხდება და აუ არაფერიო წაიქცაო და ტვინის შერყევა ქონდაო და მეთქი რას ქვია ტვინის შერყევა და გაჩქარა მეთქი ისა და წავიდა ეს და მომიტანა დედაჩემის ხელი დაწერილი, რომ შვილო კარგათა ვარ, არ ინერვიულო და მეთქი ეტყობა წაიქცა და ესე იყო ეგ ამბავი თქო და არ ვიცი მერე უკვე არაფერი, მე იქ პატიმრობა მოვიხადე, გამოვედი და დავდივარ ამ ჩემი კასტილებით და იმით ეს ნაცემი რაღაცა ქუჩაში და ხალხი მოდის და სულ მეკითხება, რომ ვაიმე დაჩი რა როგორ ისა და დედა როგორ არის, დედა როგორ არის და თავიდან ვერ ხვდებოდი რას მეუნებოდნენ და მერე ერთ-ერთი ქალბატონი აი აქ რუსთაველზე მაგთის ოფისი რო იყო იქ შემხვდა და არც ვიცი ვინ არის ეს ქალბატონი და ვაიმე შვილო როგორ ახარ, დედა როგორ არის, რა დღეში ჩააგდეს, ვინ რა დღე ვინ ჩააგდო მეთქი აბა რა აიო რო ცემეს, ვინ ცემეს და წარმოდგენა არ მქონდა, თურმე მე რო დამიჭირეს მერე გამოსულან ესენი გარეთ, ეს ცხოველები ესენი.